გამარჯობათ, მე ვარ მირიან რჩეულიშვილი, ახალგაზრდა პროზაიკოსი, მთარგმნელი. კავკასიურ სახლში მოხვდი სახალხო უნივერსიტეტში, როგორც მსმენელი. იყოს ტარდება სხვადასხვა ლექციები ლიტერატურაზე, ისტორიაზე და ყველაფერი, რაც კავკასიას ეხება. ამ პროექტის ორგანიზატორებმა შემოგთავაზეს, ასეთი შესაძლებლობა მოგცეს, რომ სხვადასხვა აქტივობები ან პროექტები გაგვეკეთებინა. ჩემი სურვილი იყო ყოველთვის მინდოდა პატარა დოკუმენტური ფილმის გადაღება მწერლებზე, რომლის განხორციელებაც სრულიად შესაძლებელი გახდა აქ. კავკასიური სახლის სხვა თანამშრომლებიც დამეხმარნენ ამ მიზნის მიღწევაში, ფილმი გადავიღე, გამოვიდა საკმაოდ საინტერესო და რაღაც სიახლით. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო კავკასიურ სახლს, სახალხო უნივერსიტეტს, ქალბატონ თამარ უჯუხოს. ფილმში გადაღებული მყავს ქართველი თანამედროვე მწერლები და რამდენიმე პოეტი. ისინი საუბრობენ თავიანთ წერის მანერაზე, მუშაობის ტექნიკაზე, ასევე თანამედროვე მწერლობაზე, რას ფიქრობენ, რას ურჩევენ დამწყებ ახალგაზრდა მწერლებს და ვიზიარებენ თავიანთ გამოცდილებას. როგორ შეაფასოთ გასაგებია, რომ სამყვარულო ეს არის, მაგრამ თავისთავად მნიშვნელოვანი ფაქტია. მაგრამ სანამ მნიშვნელოვანი ფაქტზე გადავალ, ერთი ის მინდა თქვა, ამ მშვენიერ გოგონას მადლობა მინდა გადაუხადო, ნატა ვარდიძეს, იმიტომ რომ რჩეულიშვილების გაძლება ზოგადად ძალიან ძნელია. ძალიან კარგია ეს ამბავი, იმიტომ კი არა, რომ ახლა მე როგორც მე ლაპარაკობ, როგორც მონაწილეა, საერთოდ ძალიან კარგია, საერთოდ ძალიან დიდი დეფიციტი არსებობს წინა საუკუნეში, როცა ასეთი მსგავსი ფილმების და ძალიან საჭირო ფილმების მე ვიტყოდი, წინა საუკუნეში, როცა სახელმწიფო დოტაციაზე და სხვა სახელმწიფოს რეჟიმში ვცხოვრობდით, თქვათ, იყო ძალიან კარგი დოკუმენტური ფილმების სტუდია და აქაი გამოჩნდებოდა ხოლმე მწერლები.